მოგესალმებით. Იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გინდათ თქვენს მიერ შექმნილი ჯგუფი წაშალოთ, იქცევით შემდეგნაირად. აწყობთ ჯგუფის წევრებს. Პირველ რიგში წაშლით ჯგუფის ყველა წევრს. Შემდეგ თქვენს მარჯვნივ მდებარე სამ წერტილს აწყობთ და შემდეგ აწყობთ ღილაკს ჯგუფის დატოვება. Modi შეტყობინება, რომ თქვენი როგორც ჯგუფის შემქმნელის ჯგუფის დატოვება გამოიწვევს ჯგუფის წაშლას. Თქვენ შეგიძლიათ გააუქმოთ ეს ბრძანება ან დაეთანხმოთ. დაეთანხმეთ ჯგუფის წაშლას და ამ ბრძანებაზე დათანხმებით ჩვენი ჯგუფი წაიშალა. Მადლობა ყურადღებისათვის, წარმატებებს გისურვებთ.